მაცივარი გვაქვს ნახეთ. რო დაგვათვალიერებინოთ კი ბატონო. იატაკი უნდა ირეცხებო. საიდან შემოყვა საქონელი? ეს არის გასაღვივებელი და ეს კი პროცესი მიდის იგივე საქმე, რახაც გასაღვივებელი. ასეთი მოყვა საქონელი. აქაც ტრაპი გვაქვს. აგეთ საქონელი ხო? აქ შემოღობილი გვაქვს საქონელი, იქიდან შემოყვა. აი მაგას ვერ ხალე უნდა ხალაც ერთი ხამ. ეხლა მოიყვანეს მაგრამ ეს იმდენად რომ თავის საკუთარ არ არის თავის საკუთარ მოყარეს ის ნათლია საქონელი მოყარე ტუალეტი და აბაზანი ეს გასახდელი მუშების კაფეში მოწყობილი სულ წამოვდარი ეს რა არის ეს მადენა შემოსასვლელი არა ისე ის არის ეს ოთახიც რო ვნახოთ. სუფთა ოთახია გაუგვიარა. ეს სამზარეულოა თუ? კი. აი ისე გამოია. უკან გამოია. ეს წელებიცა და იქით ტყავის ოთახი, აგერ იქით ტყავი ალაგია, მარილი დაყრილი დამუშავებულია. აი მაგ მარილი დაყრილი ტყავი ალაგია დამუშავებული უკვე წელებისა, 21 ეს ბუზი რო ახვევია სტანდარტები. რა არის? რაც არის, იქ ილექება, გადმოდის მერე აქედან ის ზემოდან წყალი რაც არის, მიდის კანალიზაციაში. ასე რომ ყველანაირი სტანდარტები დავაკვაყოფილეთ, ისი არავინ არ ჩვენ აქ ჩვენი საკუთარი საქონელი, იმის გული გავხსენეთ ეს ბოილი, ვამუშავებთ, თუ მოვლენ მოვემსახურებთ, თუ არ მოვლენ საცალოდოდ იქცავენ. ჩვენ არანაირი პრეტენზია არ გვაქვს იმაზე, მოვლენ თუ არ მოვლენ. ჩვენ ვემსახურებით ჩვენ თავებს და თუ ვინმე მოვა, კი ბატონო.